მიხეილ ზავავიძესთან ერთად მიმოვიხილავთ იმ ესე ვთქვათ სიტუაციას, საინვესტიციო კლიმატს, გარემოს, სტიმულატორებს სხვადასხვა მიმართულებებით, რა სიტუაციას უფევს დღეს ზოგადად, როგორც პირდაპირ უცხოური ინვესტიციების კუთხით, ასევე ტურისტული ნაკადების კუთხით და ასე შემდეგ და მოკლედ ძალიან საინტერესო დიალოგი გელით გადაცემის პირველ ბლოკში. მოგესალმებით ნიკოლოზ, ძალიან დიდი მადლობა თქვენ დროისთვის. სანდრო, მადლობა අවზახებისთვის. მოკლედ ესე იგი თემატიკა და გასაშლელი საკითხები ძალიან ბევრია. და მით უმეტეს როცა ხედავთ ისეთ მოცემულობას, რომ ფაქტიურად დღეს ქვეყანაში არის, ასე ვთქვათ, აი ორი ტიპის მოსაზრება, ხო? ანუ ერთი მოსაზრება, ასე ვთქვათ, მუდმივად აპელირებს იმაზე, რომ ყველაფერი კარგად არის, ეკონომიკური პარამეტრები იმ ნიშნულზეა ზუსტად, რაც ჩვენ დავტოვეთ წინა წლებში, პირიქით ამ შემთხვევაში არის მოლოდინების საინვესტიციო კუთხით და არსებობს მეორე მიმართულება, რომელიც ამ შემთხვევაში აყალიბებს იმას, რომ მეგობარი აქტის კომპონენტი ეს არის რეპუტაციულად ძალიან ცუდი დასავლური სამყაროს სხვადასხვა ლიდერების, დიპლომატიური კორპუსების წარმომადგენლების განცხადებები, რომ ამ შემთხვევაში ხო, ნუ აღარ მინდა რემარკები გავაკეთო ამ მიმართულებით. მოკლედ ორი განსხვავებული პოზიცია არის. მე მაინტერესებს აი უშუალოდ რა არის რეალობა დღესდღეობით, რა სიტუაცია არის თქვენი ინფორმაციით, როგორც საინვესტიციო მიმართულებით, განწყობების მიმართულებით და ასე შემდეგ და შემდეგ გავაანალიზოთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. მადლობა კიდევ ერთხელ, ძალიან საინტერესო და კომპლექსური კითხვაა, ვეცდებით რომაც მოკლედ ჩავეტყვით ამ ყველაფერში. მთლიანობაში როცა ვსაუბრობთ ჩვენს კონკრეტულ ამ ჩვენი ქვეყნის წილხვედრის ამ ძალიან დიდი, მაგრამ გეოგრაფიულად პატარა ეკონომიკის და ქვეყნის ეკონომიკურ აქტივობებზე, მნიშვნელოვანია რომ დიდ სურათში ვისაუბროთ ყოველთვის გლობალური ეკონომიკის ჭრილში, გლობალური ეკონომიკიდან შემდეგ უკან წამოვიდეთ და რეგიონალურ ეკონომიკას შევხედოთ, რეგიონს შევხედოთ, მე ჩვენ თავ შევხედოთ და რითი ვიწონებთ თავს, რითი შეგვიძლია ჩვენი კონკურენტული უპირატესობა ჩამოვაყალიბოთ და ამ გლობალურ ეკონომიკაში ჩვენი როლი შევასრულოთ, ჩვენი პატარა რაღაც ადგილი ვიპოვოთ ამ გლობალურ კონკურენციაში, აქედან უნდა გამოვიდეთ, ხო? ისევ და ისევ დიდი გაურკვევლობაა გლობალურ ეკონომიკაში ამ სატარიფო ომიდან და ამ ახალი აშშ-ის ახალი ადმინისტრაციის და პრეზიდენტი ტრამპის პოლიტიკიდან, ეკონომიკური გუნდის ქმედებებიდან გამომდინარე, ისინი რაღაცა მცირედით შეიცვალა ის რიტორიკა, რომელიც თავიდან დაიწყო, თითქოს რაღაცა შერბილების ნაბიჯები გადავიდა, რაღაც მორატორიუმები გახანგრძლივდა, ჩინეთთან განსაკუთრებულად მძიმე მოცულობა იყო ამ ორი უმსხვილესი ეკონომიკის დაძაბულობა ერთმანეთში, სადაც ჩინეთი უფრო 7 პოზიციით ხვდებოდა, ვიცით მათი ახლა 5,000 წლიანი გამოცდილება, ძირითადად ეს არის ხო, ლოდინი, მოთმინება და რაღაცა ეს ფილოსოფიურ ტრაქტატებზე დაფუძნებული, დიდ გამოცდილებებზე დაფუძნებული მათი ქმედებები, რაც კიდევ ერთხელ დავწმუნდით თამაში. თუმცა პოზიტივი ის გამოჩნდა, რომ ეს გადავადება მოხდა ამ ტარიფების და ტარიფო ომის სასაუბრო თემები გაიხსნა, პირველი პირები, ნუ არა უშუალოდ პირველი, მაგრამ 1.2, 1.2 ასე ვთქვათ ამ რანგის პირები ერთმანეთს შეხვდნენ, რაღაცა ყინულმა თითქოს საუბარი დაიწყო და რამაც ინვესტორებს და გლობალურ ეკონომიკას გაუჩინა პოზიტიური მოლოდინება. მიუხედავად იმისა, რომ ისე დიდი გაურკვევლობაა და მოლოდინებია ცოტა ჩამოუყალიბებელია, მეტნაკლებად დასტაბილურდა საერთაშორისო ფინანსური ბაზრები, რამაც რა თქმა უნდა თავისი ნეგატიური და პოზიტიური ქმედებებით, ანუ მოლოდინები ჩვენს უნდა შეგვიქმნას და ჩვენს გვიქმნის. თუ ჩვენ ეკონომიკა არ არის რაღაცა გამოკვეთილი, რაღაც გამოჭრილი ერთად დამოუკიდებლად ჩვენ არ ვითარდებით და ჩვენზეც არაპირდაპირი ეფექტები ამას ჰქონდა და აქვს და ამაზეც საუბრობენ ეკონომისტები და ვიხილეთ კიდეც ეს პრობლემები შესაძლო, მაგრამ ეს არის ძალიან დიდი შესაძლებლობის ფანჯარა ისევ და ისევ, როგორც ყველა სხვა დამატებითი სხვა ბაზრებისთვის, არატრადიციულისთვის, იმიტომ რომ ამ ორი დიდი ეკონომიკის ჭიდაობაში სხვებისთვის იხსნება შესაძლებლობები და ის სხვაც ჩვენ შეიძლება ვიყოთ თამამად ჩვენი ეკონომიკა, ჩვენი ქვეყანა, მიუხედავად იმისა, რომ გეოგრაფიულად ორივე ქვეყანასთან შორს ვართ თითქოს და ასე შემდეგ, ჩვენ გვაქვს ჩვენი ნიშა დასაკავებელი. ამიტომ და აქ იწყება უკვე ზუსტად ჩვენი შიდა თავის ტკივილის, მოდი ასე ვთქვათ რა, ნამდვილად პრობლემია ხო ისეთ გამოცხადება არის. ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ და რას ვაკეთებთ.
ამასობაში და როგორ პოზიციონირებთ როგორც ქვეყანა, როგორც სანდო პარტნიორი, როგორც საიმედო ინსტრუმენტი ამ გლობალური ეკონომიკური ურთიერთობების და რა შესაძლებლობები გვაქვს. და ამ შესაძლებლობებში უკვე ჩვენი პრობლემები ემატება ამ ყველაფერს და უკვე ამ ჩვენი მაკროდონიდან რომ შევხედოთ, მაინც და მაინც კარგი დისციპლინარული და კარგი ასე თქვა შეფუთული სახით და მოწესრიგებული სახით არ ხვდებით. თითქოს გვაქვს ძალიან მძიმე ნაბახუსევი ამ 3-4 წლის წინ დაწყებული რაღაცა ქმედებების, უბრალოდ 2019 წელს დაწყებული ძალიან ერთ-ერთი მძიმე მოვლენით, რაც ნელ-ნელა დაიწყო და რაღაც ბოლო 2 წელიწადში რაღაც ძალიან სწრაფად აქსელირდა, ხო? და ნუ სასწაული ხდება უკვე განსაკუთრებით 28 ნოემბრის განცხადებების შემდეგ, როდესაც ჩვენმა სახელმწიფომ ფაქტიურად ნუ საკონსტიტუციო გადატრიალება გადაწყვიტა, შეცვალა ეს ხედვა რიტორიკულად და დაუპირისპირდა მთელ ცივილურ სამყაროს. რა თქმა უნდა, ეს ერთადერთი დარჩა, რომელიც ამ Deep State და გლობალურიზმის პარტიას და რაღაც მეტაფიზიკურ ძალებს ებრძვის, მაგრამ მარტო ამ დიდ ბრძოლაში და ჩვენ არ ვიცით როგორ განვითარდება, როგორ მიდის სტრატეგიულად და ტაქტიკურად ამ ბრძოლის დეტალები, თუმცა ვიცით სადღეგრძელოების დონეზე ეს ყველაფერი, რაც რეალურად გვაშორებს ამ გლობალურ ჩართულობას და არ გვაძლევს კარგ შედეგს. კი ბატონო, მადლობა საინტერესო აქცენტებისთვის. ეხლა უყურეთ, ორ ნაწილად გავყოთ საუბარი. ერთის მხრივ ხდება, როგორ ვთქვათ, ანუ აი პირდაპირი ჯაჭვები უკვე დასავლეთთან, ხო? ნუ ერთი შეხედვით აღარ შეინიშნება. იმიტომ რომ ნუ საბოლოო ჯამში გაწყვეტილი არის ყველანაირი ასე ვთქვათ კომუნიკაცია და ამ შემდეგ და ამ შემდეგ. თუმცა არის მიმართულებები ხა სადაც რაღაც კომუნიკაციის ელემენტები შემორჩენილი არის, ცხადია, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ამის თქმის საფუძველს გვაძლევს ის გლობალური განცხადებები, რაც კეთდება, ხო? ეს ერთი ნაწილი. მეორე აღმოსავლეთი. სიმართლე გითხრათ, ეხლა არც აღმოსავლეთით არ ჩანს არანაირი აქტივობების სპექტრი, აი თუნდაც იგივე ჩინეთის მიმართულებით და ამ შემდეგ, აი როდის დაანონსდა მაგალითად ანაკლის სპორტი, ხო? ჩინურ-სინგაპურული კომპანია ვინ არის? გამოჩნდა? ჯერჯერობით არ გვინახია. ხო, ანუ უყურეთ რის თქმამი და ჩემში პირადად, აი აბსოლუტურად ნეიტრალური კითხვა გამომდის, არანაირი ყოველგვარი მიკერძოებების გარეშე, ერთის მხრივ აქტივობებს ჩვენ ვერ ვხედავთ დასავლეთით, მეორეს მხრივ აქტივობებს ვერ ვხედავთ აღმოსავლეთით. არა ვართ ეხა ისეთი ეკონომიკა და ყველაზე დიდ ეკონომიკებსაც უჭირთ ხოლმე ინდივიდუალურად მარტო ოპერირება და არსებობა, ხო? არა მგონია ეს გეზიც გქონდეს არჩეული საბოლოო ჯამში. რა საითკენ მიდის რეალურად თქვენი ხედვით და ინფორმაციით ჩვენი ეკონომიკური სტრატეგია ინტეგრაციების თვალსაზრისით, ურთიერთობების თვალსაზრისით და ასე შემდეგ და ასე. აი მკაფიო, სავაჭრო და საინვესტიციო თემები, ახლა მე მაგალითად ბოლო 2 თვის განმავლობაში აღარ მსმენია, იქ მანამდე MR-ის თემა იყო, რომელმაც მოგცა გარკვეული ასე ვთქვათ ოპტიმიზმი და ასე შემდეგ. ახლა ეს MR-ზეც ერთი უნდა გავაკეთოთ მაგალითად აუცილებლად აპდეიტი, ერთგვარი რა ხდება, როგორ ხდება და ასე შემდეგ. ანუ აი რაღაც აი მასშტაბური პროექტების ნაწილი ბოლო პერიოდში მე პირადად არ გამიგია. მე რო არ გამიგია, ხო, ნუ ესე იგი ნიშნავს, რომ არც გაკეთებულა, ხო, ეს განცხადება. მე მაინტერესებს, აი თქვენი ინფორმაციით და აზრით, რა სტრატეგია გვაქვს დღეს არჩეული? სამწუხაროდ ეს იმდენად გასაიდუმლოებულია ეს სტრატეგია, იმდენად გასაიდუმლოებულია, რომ მგონი პაროლის სამ შემქმნელსაც დაავიწყდა და ვერ იხსნება ეს სტრატეგია, რომ გავიგოთ. სრულიად ანუ აბსოლუტურ სიბნელეში ვართ რეალურად. კარგი აქცენტები იყო შენი მხრიდან, ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება იყო MR-თან დაკავშირებით, რაღაც რამოდენიმე ათეულობით მილიარდობით და ტრილიონობით ინვესტიციაზე იყო საუბარი. 6 მილიარდზე არის საუბარი. 6 მილიარდი საკმაოდ დიდი თანხაა. დიდი თანხაა, ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი, ძალიან კარგია, თუმცა როგორც იცით, დეტალებია მნიშვნელოვანი. დეტალები არავინ არ ვიცით, ეს არის მემორანდუმი, რომელზეც იყო საუბარი, მემორანდუმები ჩვენ ვიცით, რომ ეს არ არის რაღაც კონკრეტული ტიპი, ეს არის განწყობების შეთანხმება, განწყობა შეგვიძლია მე და შენც დავდოთ მემორანდუმი მარსის ათვისებაზე და რაღაცა რამოდენიმე სხვა ჯერ კიდევ მეცნიერებისთვის უხილავი გალაქტიკების ათვისებაზე და იქაური ეკონომიკის განვითარებაზე წარმატებით შეგვიძლია. ესია საქმე თქვენი აზრით? ანუ რა იცით, რომ კონკრეტიკის გარეშე მე არ ვარ არავის ოპონირებაში და რაღაც ცუდი ანუ ნიშნის მოგებით არ ვსაუბრობ, პირველ რიგში ეს რომ მინდა თქვა, რომ ჩვენი ქვეყანაა ყველასი და ეს ზიანი რომელიც ადგება ყველას. მიუხედავად იმისა, რა დიეტას ვარჩევთ და ჩაის როგორ ვსვათ, კარაქიანი პურის თუ ზემოთ აფლიც გვიყვარს, ხო? ამ რაღაცების გარეგნები, ამ გარემოში ვართ ჩვენ და ეს უნდა ჩვენი გასაკეთებელია და ჩვენი მოსახედია ეს ქვეყანა. აქედან გამომდინარე, ეს
მოცემულობა არის იმიტომ ამდენად გაუგებარი, იმიტომ რომ არანაირი კონკრეტიკა აღარ არის. და ეს ყველაფერი აგებულია იმ მოლოდინებზე, რომელიც მხოლოდ სიტყვებით არის. კონკრეტიკა რომ არ არის, აი რაღაც თანხის დახარჯვა არ მიდის და ის ფაქტორები კიდევ რაზეც ჩვენ სულ გვესმის, სხვა ეს მაკროეკონომიკური ფაქტორები, ფუნდამენტური რაღაცა ძალიან მაგარი სასწაული, მივიდივართ უმუშევრობა ეცემა, რაღაცა იზრდება, ძალიან კარგი არის. აი იდეალურია სტატისტიკას დაყრდნობით, ამ სტატისტიკას თუ შევხედავთ, მაგრამ რეალობა გამოდის სხვანაირი და სამწუხაროდ მე მსგავსებით ლიტერატურულ პერსონაჟებს, აი გენიალური გურამ დოჩანაშვილის რაღაც კამორასა და ლამაზ ქალას შორის ვართ, სადაც აი ღამის პირველი საათი ყველაფერი გენიალურად არის. აი იცით ხო იქ ლამაზ ქალაქში ყველაფერი კარგად არის და კამორაში კი გენიალურად. აი დაახლოებით აი ამ ორ მოცემულობას შორის ვართ. იმიტომ რეალურად ჩვენ შევხედოთ შორს რომ არ წავედით, აი ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ის დამოუკიდებელი სააგენტოების მხრიდან ის ახალი ამბები არასასიამოვნო, რომელიც ჩვენ გვესმის. რომელიც გვესმის არა ვიღაცა ნიკასგან ან რაღაცა ცუდად განწყობილი ვარ მე რაღაცა მანჯურიის შპიონი ვარ და იქიდან მოაქვს, არამედ უშუალოდ ელჩებისგან. ხო ერთია რომ სომხეთში საქართველოს საელჩოსთან იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი დიდი კონკრეტული ეკონომიკური აქტორების პროტესტი, ეს გადამზიდავები არიან საავტომობილო, სომხეთიდან სხვა გზა არ არის და ჩვენ სატრანზიტო გამტარი ვართ ამ ქვეყნისთვის და მათი კონკრეტული პროდუქტისთვის, რომელიც აპროტესტებდნენ ჩვენთან შექმნილ რაღაც პრობლემებს, ის არ ვიცი, შეიძლება ობიექტური არის ეს ყველაფერი, მაგრამ ამას ჭირდება ძალიან მყისიერი რეაგირება ამ მიზეზებზე, იმიტომ უკვე რაღაცა თვეობით არის უკვე როგორც ირკვევა ეს ამბავი გრძელდება და გამოიწვია ეს საპროტესტო მუხტი, რაც ძალიან არასასიამოვნოა, იმიტომ ჩვენ ვიცით ერთ-ერთი რომ ჩვენი მეზობელია, ჩვენი ეკონომიკური პარტნიორია, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია, ერთნაირად პატარა ქვეყნები ვართ და ერთი რეგიონის ნაწილი ვართ და მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ვითანამშრომლოთ რეალურად და ერთად უფრო ძლიერები ვართ, ხო? და ამაზე რაღაც რეაგირება არ არის და დაგროვდა და ცოტა არასასიამოვნოდ გამოვიდა. მეორე მხარეს ასევე ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ჩვენი მეზობელი ქვეყნის ყაზახეთის ელჩის განცხადება, რომელიც უშუალოდ ტურის ეხება და რომელსაც ასევე წინ უსწრებდა საპატიო კონსულის ყაზახეთის საქართველოში განცხადება, ბიზნეს ასოციაციის განცხადებაც რაღაც გაურკვევლობაზე ყაზახურ ტურისტებთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი კი, ანუ საკმაოდ დიდად გაშუქდა. მე არ მინდა რომ რაღაცა ის შევქნა ილუზია, ანუ რაღაც შეთქმულების თეორიით წავიდე, მაგრამ ორი ძალიან მნიშვნელოვანი, თითქოს უმნიშვნელო პატარა პრობლემაა, რომელიც არსებობს და რომელიც უკვე როგორც ირკვევა დროშია გაწერილი. თავი დავანებოთ იქ სენატს, კონგრესს, აქტებს და რაღაცებს შორს რომ არ წავიდეთ. ახლა ვართ, იმიტომ რომ ეს ორი მონაწილე ჩვენთან ერთად ქმნის იმ ახალ რეალობის მთავარ აქტორების სიას, რომელიც აზერბაიჯანთან ერთად არის უკვე ამ შუა კორიდორის, ამ შუა დერეფნის, ან თუნდაც ახალი შესაძლებლობის, ზანზეგურის კორიდორის, ამ დერეფნის, და ასევე გლობალური ეკონომიკის, ამ შემთხვევაში თუ გვაქვს საუბარი აზიასთან დაახლოებაზე, ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობის და ასე შემდეგ, ყაზახეთის გარეშე და აი ამ რეგიონალური თამაშის და რეგიონალური სიძლიერის გარეშე ჩვენ დავიჩაგრებით უბრალოდ აი ამ ძალიან დიდი ეკონომიკის ნიკოლოზ, აი ძალიან კარგი აქცენტები დასვით და აი აბსოლუტურად გეთანხმებით, იმიტომ რომ ხა მნიშვნელობა არა აქვს, აი მე ყოველთვის ვიძახდი, როდესაც აი პოლიტიკური პროტესტიც ხო იყო პიკში, ყოველთვის ვიძახდი, რომ ჩვენ გვჭირდება უფრო მეტი კომუნიკაცია. და ხა თუ გვაქვს არჩეული სტრატეგია აღმოსავლეთისკენ, დაგველაპარაკეთ კაცო, იქნება მოყვებით. იქნება მოგწონს ის მოდელი, ხო? იქნება საერთოდ არ არის ჩინური, ცენტრალური აზიური მოდელი, ცუდი, ხო? და იქნება სტრატეგიულად როგორ გვაქვს დაალაგებული და ამიტომაც არის რომ უნდა გავფანტოთ ეს ბუნდოვანებები და ვილაპარაკოთ რეალურად. აი ძალიან სწორი აქცენტი დასვით ერთი სომხეთის მიმართულებით, ერთი ყაზახეთის მიმართულებით. ჩვენ ლოკალურადაც უნდა მოუვარდეთ, ხო? ლოკალურად უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ რეგიონს და მეზობლებს, ხო? ანუ ამაზე ორი აზრი არ არის. ეს არის, ანუ იცი, ყოველთვის არის ორლესი მახვილის პრინციპი ქვია ამას ბიზნესშიც, მოლაპარაკებებშიც, ყველაფერში, მართვაშიც და ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ ყარათ რომ ვიდგეთ, ანუ თუ ჩვენ თუნდაც შორს წავიდეთ, და წავიდეთ ერთად, ხო, ეს აფრიკული ანდაზაა, თუ გინდა რომ სწრაფად წახვიდე, მარტო წადიო და თუ გინდა რომ შორს წახვიდე, ერთად წადიო, ხო და ჩვენ სწრაფად თუ გინდა სიარულო არ მივდივართ ამ სწრაფად. ამ სწრაფეში ბევრი რაღაცა ფაციფუჩი ცნობილი ესეთი ფრაზაა, ხო, საქართველოს რეალობაში. ამ ფაციფუცებში ძალიან ბევრი რაღაც ფუჭდება და ამიტომ ჯობია რომ ცოტა დავშვიდეთ, დავწყმარდეთ და რაღაც კარგად შევხედოთ ყველა შიდა და გარე საფრთხეებს. იმიტომ რომ ეს კომუნიკაციები რაც არის ან შიდა მოხმარებლისთვის და გარე მოხმარებლისთვის მე იკარგება რაღაცა კავშირი და ამ შიდასთვის თითქოს რაც ითვლებოდა და რაღაც გენიალურობიდან გამომდინარე
ისე გადადის გარეთ, რომ ის უფრო აზიანებს ამ ყველაფერს, ამ ურთიერთობებს. ისე და ისევ არ აქვს წინააღმდეგობა იმის კატეგორიულ რაღაც ჩინეთი რაღაც გვია და იმასაც კი აუცილებლად რაღაც ერთმანეთით რო ვიარო, მაგრამ სტრატეგია გაცხადებული სახელმწიფოს ქვეყანას რა აქვს, რა გააჩნია, იმიტომ ძალიან დიდი მოვლენა იყო ახლა გუშინ დასრულდა 2-3 დღის განმავლობაში ლონდონში ევრობანკის ყოველწლიური შეხვედრა მიმდინარეობდა, არის ეს საჯარო ინფორმაცია, იყო რა თქმა უნდა საქართველოს არის ერთ-ერთი წევრი ამ ორგანიზაციის და იყო წარმოადგენელი, მაგრამ პირველ ჰაილაითებს, პირველ პანელებს, პირველ განხილვებს ბეჭდით სატელევიზიო საინფორმაციო რო უყურო საქართველოს საერთოდ არ ფიგურირებდა თითქოს ამ ნაწილში ერთადერთი ჯგუფურ ფოტოში ჩანს ჩვენი წარმომადგენელი და იგივე ის განცხადებებიც რაც იქ გაკეთდა საქართველოს მხრიდან და ის რაც შიგნით კეთდება ერთი და იგივე ინსტიტუტის წარმომადგენლის მხრიდან ერთი რაღაც დიდი სამინისტროს წარმომადგენელმა უფროსმა მინისტრმა იქ რაც კონკრეტული განცხადებები გააკეთა რაც ძალიან სასიამოვნო იყო მაგრამ ამავე სამინისტროს მეორე მთავარი პირი მის მოადგილე საქართველოში რადიკალურად განსხვავებული ტიპის განცხადებები ხდება შუადღის გამოშვებაში და ძალიან საინტერესო თემა ზოგადად ნახოთ დავუვადოთ პროცესების განვითარებას ნიკოლოს ყოველთვის ძალიან საინტერესოა თქვენთან საუბარი და მე დიდი სურვილი მაქვს რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი ხშირად იყოთ დარწმუნებული ვარ ეს ასეც იქნება. დიდი მადლობა სანდრო, მადლობა. წარმატებულ პოზიტიურ დღეს გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ბატონ ნიკოლოზ ალავიძე, პასუხობდა გადაცემა დილის მონეტიზაციის კითხვებს. გავდივართ რეკლამაზე, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით.